მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ვიწყებთ ახალი პროექტის ჩაწერას. დღეს გვიქნება პირველი ეპიზოდი, შემომატრიალე და მოიგე. თამაში წესები ძალიან მარტივია, სმარტულები დავსხდებით სცენის პირისპირ შეტრიალებულ მდგომარეობაში და სცენაზე გამოსული ადამიანები შეერთებიან ნებისმიერი ხერხით შეგვატრიალონ მისკენ. თითო ყოველი წანგანი რო შეუბრუნდეთ. არის 50 ლარი და ჯამში სამი ვართ, სამჯერ 50. 150 ლარი. დიახ. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დავიწყეთ. მე ვარ მიშიკო გალობრიშვილი, დავიბადე უცნაური ნიჭით და ამ პროექტში მოვედი, რომ მსოფლიოს ვანახო რა შემიძლია. ვარ ნერვიულობ, ზად ვარ ხო? ნახოთ, აი ძალიან მაინტერესებს რითი შემამატრიალებენ მართლა, არ ვიცი. ნახოთ. ხო, მეც მაინტერესებს. 50 ლარი გამზადებული მაქვს, ვინც შემამატრიალებს გადაეცემა საჩუქრად ჩემგან და ბიჭებიც თუ შემოტრიალდებიან, თავისი 50 ლარი შემოვლენ. სანამ სპონსორი არ გვყავს. და 60 ლარზე არა ვარ. მეც ხომ აქ ერთი წუთი? კი. ხო, აგერ მაქვს მეც. აბა დავიწყოთ. აი, დავიწყოთ, ხო. საერთოდ უნდა შემამატრიალოს, მარცხნივ უნდა შემამატრიალოს? თუ მარჯვნივ? წესებს გვიწერია ეს თუ არა? არა, ვიწერი. ჩვენ როგორც გვინდა რა. კაი. ვისაც როგორ გაუსწორდა, მე მარცხნივ ანუ შემამატრიალებ. ძალიან თუ მოგეწონება მარჯვნიდან შემოტრიალე. კაი. შემოსულია, გვანიშნეთ ვინმე. აა, ნეტა ვინ არის? გოგოა თუ ბიჭია? მოიცადე? აბა მიდი დაიწყო. გოგოა უეჭველი. დაიწყო? რა არის? კი. აა, აკეთებს რამე ეს? ეს რა არის? რა არის მოიცა? ის არის რა ქვია, აპარატი აქვს და ატრიალებს რამე ეს? არა, რაღაცას ახათქუნებს ერთმანეთზე. აუ, ერთი ვარიანტი მაქვს. ყვაირები აუ, რა იცოდეთ ვინ არის? გამოშტერდა. რას აკეთებ? აუ, რა გიჟი. ვინა, თორნიკე, მიგვანიშნე. გვანიშნე რა. აუ, ბიჭო, აუ, შემოტრიალ, მე შემოვტრიალდი. რას აკეთებს? ძალიან მაგარ რაღაცას აკეთებს. აუ, აა, შეტრიალდე? რა შვება, არ აუ, რა, მე რო თორნიკე, შემოტრიალდი. ანუ 50 ლარი მოიგო უკვე? კი, 50 ლარი აქვს, შემგან აქვს. აი, მე მგონია რომ ისეც არაფერს არ შვება ეხლა და 50 ლარი ანუ საკმარისია. რავი, აღარ გიტრიალდებიან, არ გიტრიალდებიან. ერთი შემოტრიალდი მარტო, რა ვქნა. არა, მაინტერესებს ძალიან. მე ხო, რა ვიცი. კაი, ერთ წამს, რას აკეთებს ჩემი კაი რა? ერთ წამს. აა, ცხენია. შენს აკეთებ? ბიჭო. აუ, რას მეუბნები? აუ, ძალიან კაი იყო. შემოგვატრიალე და შენ მოიგე რამდენი? 150 ლარი. 150, იმიტომ რომ თითოეული შემოტრიალება 1.50 ლარი ხო არის მინიმუმ. ძალიან დიდი მადლობა. მართლა არ ველოდი შენგან ცხენის პაროდიას. არა, მე საერთოდ არ გელოდიო. და საერთოდ აი ამას თუ ელოდით, იმიტომ რომ არსებობს ხო ეს ყველა აკეთებს, მაგრამ აი ამას ვინ აკეთებს? აუ, რა არის? აუ, რა. აუ, ვიცოდი რომ ძალიან სადაურია? ნიჭიერი კაცი იყავი რა, ცხენია მართლა? ცხენი გარბის. აა. კაი, გავიგეთ უკვე ადამიანს ეს ნიჭი აქვს რეპის გარდა კაი, აღმოჩნდა მადლობა, ცხენის იან. პაროდიის ნიჭი. იან, ძალიან ნიჭიერი იან კაცი ხარ და მადლობა. უნდა გადავცეთ ეს ფული. აი, ჩემგან 50 ლარი შენ ჩემგანაც შევკრათ, მოდი. 50 ერთი მოვიდე 150. მან, თუ კი, მოდი. აჰა, აგერ, წაიღე, აა. აგერ, 50, 50 თუ გიგასთან გამომართვე 100 ჩემ. წაიღე ძმა. ჯერჯერობით სპონსორი არ გვყავს და როგორ ყოლება კიდე მოდი, მერე რამე აუცილებლად, სხვა პაროდია. აუცილებლად. მადლობა, ბიჭებო. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მე ვარ ირაკლი, მეც ზედმეტსახელად მაჩვი, დავიბადე ღარიბი გლეხის ოჯახში ზესტაფონში. მე მოიტანე რაღაც მინიატურები და იმედი მაქვს, რომ ბევრ ფულს ვიშოვე. აა, შემოვიდა. შემოსულია. შემოსულია? კი, გვანიშნეს რომ აა, კი შემოვიდა ბატონო. უკვე. ძმებო, მოვედი რა, დავიწყებ რა. აა, ეცნობა. ნახოთ გურული ძაღლი. ჩემი სიკვდილი რატო არ არის ახლა? აა, სიტუაცია შოტლანდიის მეფის კარზე. დიდო მეფეო, დიდო მეფეო, დიდუ მეფეო. ანუ მაგათ ხო ის მოკლეკაბები ხო ასვიათ ხოლმე და ანუ აგვიხსნა ხო? კაი, შემდეგ თუ გამეცნება ეგრევე შევტრიალდები. აი, მე უნდა შემოვტრიალდე. კაი, მე შემდეგზე შევტრიალდები. ერთი სიცილი და ეგრევე ვტრიალდები. მოკლედ კონცერტზე დააგვიანა კაცმა და ესე მღერის შემსრულებელი რა. დუნ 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 იქეთ დაჭდეს. დუნ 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 იქეთ დაჭდეს. დუნ დუნ დუნ. აა, აუ, კაი კაცია ძალიან. ძალიან ვირტუოზი მომღერალი მღერის ხიდზე. სად აქ მღერის ადგას ბოდიში? დედა ქართლისა. აქ არის ჩემი მთაწმინდა, აქ ადგას დედა ქართლისა, აქ ემღერება. აში ჩავარდა რა, ხალხო რა ვერ მიხდით. კაია, კაია. აი, შემდეგ ნახოთ საკუთარ თავში ძალიან დარწმუნებული ცხენი. მღერის ჯო კოკერი, რომელსაც ყველაფერი ფეხებზე კიდია. ან ჩემ ფეხებს. ანუ ჯიგარი ხარ. ჯო კოკერზე პირველად ვნახე მინიატურას. აი, გვაქვს ბიუჯეტში გვაქვს მაგდანი რომ შემოვბრუნდე. შენ როგორც გინდა, ბიუჯეტი არის. არ გინდა. წარმოგიდგინე მე შემდეგი. ხუმრობი მაღწა შენ. მიდი, კი ბატონო. არა, პატარა. მღერის იმერელი. პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა, პატარა ყველი და პატარა მჭადი და პატარა პრასა, პატარა პომიდოსი, მეტი კი არაფერი. პატარა. ესეთი ექსპერიმენტი მაქვს. ძველი ბიჭი სტეფანე რა. დღეს თუ არ მეხება შენი ხელები. ესეთი ეგ არის ხო? ეგ არის, მე მგონი ამოიწონა. არა, კარგი იყო, მე ძალიან მომეწონა. მე სამწუხაროდ არ შემოვბრუნდი, მატჩი გამარჯობა. დაუმარჯოს. მე გიცნობ. ვიცი რა მაგარი ხარ. უბრალოდ იმიტომ არ შემოვბრუნდი, რომ ბიუჯეტს ვიცოდი რა მაგარი ხო, აღარ არის. ბიუჯეტს გაუფრთხილდი რა, თორე ისე ძალიან ნიჭიერი ხარ და ძალიან მაგარი. სხვებმაც რა დააშავე. მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. მადლობა მაჩვის და გადავწეთ. ძალიან ბევრი ლარი უნდა გადავწეთ. 100 ლარი აგერ. ჩემგან 50, ნიკასგან 50, ძალიან ნიჭიერი ხარ, თუ ბეწვევი კიდე. ძალიან კაი. ჩემგან 100 ლარი. გამარჯობათ, მე ვარ ანიჭი თანავა, პროფესიონალი მომღერალი და მოვედი აქ რათა ვიმღერო. აა, შემოვიდა. შემოსულია? აბა გოგოა თუ ბიჭი? დაიწყო შენ. დაიწყო? ეს ნაძვი მარიტებრები მაინც სიყვარულს გვირდება. ტიროდნენ ქრიზანთემები, ტიროდნენ. თავისას არ იშლის, მაინც სიყვარულს დაეძებს. ქრიზანთემების მორევში დაგეძებს. აუ, გინდა მის სამღერზე მივუტრიალდეთ? არ ვიცი დღეიდან ვინ უნდა მიყვარდეს ან ვინ. მადლობთ. მოიც ბოლომდე ყველა 150 ლარს ვიხდი. ბოლომდე. რას მეუბნები? ბოლომდე ვიმღერე, მიდი. არ ვიცი დღეიდან ვინ უნდა მიყვარდეს ან ვინ მიკროფონი რო უკავია, რომელიც არ აქვს. უთვალავ მიხაკე. კარგი. მადლობა, ძალიან კაი იყო. ნამდვილად არ ველოდი, რომ ქრიზანთემების მორევში ახსოვდა ახალგაზრდა გოგონას. ხო. ყველაფერი ხდება. რამდენი ხანია რაც მღერით? ბავშვობიდან. ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. ამ სიმღერას მღერი ხარ ბავშვობიდან თუ სხვა სიმღერებიც გაქვს? ამ სიმღერას. აი, რა. აი, ჩვენთან რატომ მოხვედი? ჩემი ნიჭი მინდოდა რომ გამომევლინა, შემოტრიალებულიყავით მომეგო. არა, კი, არა, შემოგვატრიალა და მოიგო. რო არ მოგწონებოდა. და გილოცავ. რო არ მოგწონებოდა არ შემობრუნდებოდა. მადლობა. თან ესეთი სიმღერა იყო და ესეთი ემოცია მოიტანე, რომ შენ დაიმსახურე არ ზღვეს კარგად, მაგრამ 50 ლარი. არა, 50 ჩემგან და 50 150-ია. მოი, ასეც გავაგრძელებ ახლა. აქ ცოტა უნდა იმას ვაკეთო. აი ჩემი 50 ლარი შეკარი მიდი. გადავწეთ ადამიანს. 50 გიგასგან 100. გამარჯობა, მე ვარ ანიო თინაშვილი და მოვედი აქ იმისთვის, რომ ბიჭები გავაცინო და ბევრი ფული მოვიგო. ხოლო რას გავაკეთებ? ამას სიურპრიზად დავტოვებ. აი, მე მგონი გამოვიდა, ხმა გავიგე, ვიღაცა ავიდა სცენაზე. გამოვიდა, ხო? გამარჯობა. მე ანი ვარ, 21 წლის. ვარ ქერა და მაქვს თაფლისფერი თვალები. ხო, შეყვარებული არ მყავს. არც ძმები, არც ძმა და არც ბიძაშვილი, რომელიც სიმსვლელეში ძალიან ჭედავს. აჰა. კიდე ორ რაღაცას თუ იტყვი შევძლია. მგონი ძალიან ცხელა. ჯობია გავიხადო. ნუ პრინციპში ბევრი რა შე? როგორ გვეტყობა რომ ამას სოლი ყავს და მე შეყვარებული. აა, მოიცა, რა მაინც ხდება? ძალიან ცხელა. მგონი ჯობია მაიკაც გავიხადო. მიდი. რატომ მოგვატყუე გავიხადეო? ესეც შოუს ელემენტი იყო უბრალოდ. მაგრამ ჩვენ აი როგორ დაგვეტყვა ეს რომ ეხა არ არის გახდილი. არა, მოგვიგო რა. აჰა, შენ, აჰა, გამომართინე. აჰა. გაიცი რამე, აჰა. გამარჯობათ, მე ვარ ბექუშა. მე გიუშა. და ჩვენ ვართ ერთმანეთის ძმაკაცები. მართლა? ძმაკაცები ვართ. ჩვენ ვაპირებთ, რომ დღეს მოვიგოთ ფული. ფულები. რაც მინდა? ალბათ მიხვდებოდით, რომ შემოხედავდით, რაც ის მინდა, ზაპოი გვაქვს. დასალებად გვინდა რომ მოვიგოთ ფული. ყველაზე მეტად რომელი მონაწილე მოგეწონა? ვინც აქამდე გამოვიდა. ვინც აქამდე მე გამოვიდა? მომეწონა. ბიჭო, ყველას ქონდა თავისი აი, ხო, რა. რაღაცა პეწი, რაღაც ყველაზე მეტად ვიცინე. ყველაზე მეტად ვიცინე მაჩვიზე. ერთადერთია რომელზეც არ შევბრუნდი. მე მომეწონა ყველაზე ძალიან ის მოიცა, შემოვიდა, შემოვიდა. მომღერალიც სასაცილოა. მომღერალი მომეწონა. სასაცილოა კარგად იმღერა, მაგა გუც. მოიცა ერთია თუ ორია? მართლა ვერ გავიგე. ორნია. სახლის ყიდვა ხომ კარგია? მაგრამ გეტყვით უკეთეს. ქვეყნის წინსვლას რა ჯობია? მაგრამ გეტყვით უკეთეს. დედის სითბო ხომ კარგია? მაგრამ გეტყვით უკეთეს. ცოლის ალერს რა ჯობია? მაგრამ გეტყვით უკეთეს. ბავშვი გაჩნდა, გაგიხარდა. მაინც გეტყვით უკეთეს. ზურგს რო ფხანენ ადამიანს? მაგაზე მაგრამ არაფერი არ აზმო. მე ისეთი ლექსი იყო რომ არ შემეძლო. აი, ნახოთ, აი კიდე ერთხელ. უნდა გენახათ ჩემი აზრით. თავიდა, თავიდა. დამკერა. ნახავ კაცო მე მიდი, მიდი, მიდი. მიდი შემოვაბმართო. დავიგეთ 50 ლარი მყოფის ჩვენ. აა, ეგ იყო მორჩილი. რა ვქნა, ერთი მინდოდა კი. აი, ეხა რაღაცა მოიფიქრო და აი აი, რაღაცა რაღაცა უცებ მოიფიქრეთ მოიფიქრეთ, ეხლა. რომ შემოვაბრუნდეთ. ერთი მინდა და ეგრევე შემოვტრიალდები. რა ცეკვა? გამიცინოს ცეკვა? ცეკვა. ცეკვა? ცეკვა, კაია. მოდი აბა. არა, არა, ჭკვიანი იყო, ჭკვიანი. ანუ ცეკვა ვიხარ უნდა შემოტრიალებულიყო. კაი, ის ცეკვა, აბა მიდი. ხო, აბა მიდი. მიდი. იქით აი. რაღაცა წაიცეკვეთ, ეს ტაში რა, რას მატყუებთ? რაღაც წაიცეკვეთ პროსტო. სიმღერა. მიდი. ნანი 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 ნაო, ნანი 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 ნაო. მოიცა ნანი ნანი. დავაი, 100 ლარზე მთიულური ვიცი. ჯიგარი ხარ, ჯიგრები ხარ, საბოლოო. ერთიც რა. ჯიგრები ხართ, ბიჭებო. კაი ბიჭები ხართ. მადლობა რომ მოხვედით. მადლობა თქვენ. მადლობა რომ მოხვედით. და რატომ მოხვედით ისე ჩვენთან? შენ არ ვიხარი. ვიხარია შენი აზრით აღარ გამოსა. რა ვიცი. აა, კაია. ჯიგარი ხარ ერთნაირი პასუხი ოქე. ჯიგრები ხარ, ჯიგრები ხარ. მოდი, მოდი, მოდი. მოდი მე დაგკრიტით და დაგიმატებ კიდე 50 ლარს. აი იმ ცეკვის გამო. აი ეს 1.50 შემგან. და 1.50 კიდე შემგან. მე ვარ კასი, ედიტორი. და ნახეთ ეხლა რა ვქნა. ხო, სხვათა შორის ვისაც გინდათ რომ შემოგვატრიალოთ და მოიგოთ თქვენც 150, 150 ლარი, მოგწერეთ Instagram-ზე, სმარტულები, გამოგვიწერეთ, მოგწერეთ და რა გვესტუმრეთ და რა გავერთობით ერთად დარწმუნებული ვარ. ასევე მინდა მივმართო კომპანიებს, რომ დაინტერესდეთ ჩვენ პროექტით. იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცაში გადავიტანთ თქვენ სასმონსორო პაკეტებს კი არა და თქვენ პროდუქტებს. რა მოხდა? რა ხდება? რა ხდება? ან შემოსულია? შემოსულია. წაიქ, ეს კარგად არის? რა ხდება ძმაო, კარგად ხარ? კარგად ვარ. რა გააკეთე? ეს რა საკეთ, რა ხმა იყო? სალტო მინდოდა გამეკეთებინა და არ გამომივიდა. ეცავს, მოიცა, სალტოს რატო აკეთებ, ვერ გხედავთ. ძალიან კარგად ვაკეთებ. ანუ ეგრე როგორ აკეთე, როგორ გხედავ რომ მაინც შემოვიდა? ანუ ეგ გაქვს მომზადებული მარტო? ხო, მეტი არ. აი, მე საიდან ერთხელაც, ერთხელაც. მიდი აბა. გააკეთა? გააკეთა? ეცავს, მოიცა. კაი სალტოზე როგორ შევტეკალდე მოიცა. ერთი წამი. ეხლა გამომივიდა. სენიდან გადმოხტი? კი, სენი. აი, ხო და ერთ წამს სენაზე თუ ახტები შემოვტრიალდები. არა, ეხა მე მაქვს ეგეთი კითხვა. ეგეთი კითხვა მაქვს. თუ აგვიხსნი, რა სალტოს აკეთებ და როგორ აკეთებ სიტყვიერად? ხო. შემოვტრიალდებით ეგრე. შემოტრიალდებით. ნახე, მიდი. ნახეთ, აი ასე ჯერ ამ ფეხს გადავდგა. ხო. მერე? თან ამ ხელს ავწევ და აი ასე ვტრიალდები. აჰა, აუ მე მაგრად მეც მაინტერესებს, მაინტერესებს. მაგრამ კაი. ეხლა რო შემოვტრიალდე, გააკეთებ კიდე? ფეხი მეტკინა ცოტა. ანუ მოიცადე. სხვა რა აკრობატული რამის გაკეთება? შემოვტრიალდე, უბრალოდ გააკეთე რამე აკრობატული და ხა ორ სალტოზე რა ვიცი. სამივე და გაჩვენებ. კაი. კაი. სამივე? კაი, 1 2 და 3 შევტრიალდე. დავაი. მიდი. ორი წუთის წინ გავაკეთე. ანუ ეხლა მოგვატყუე, ანუ ნუ შემოტრიალდი სამივე ეგ იყო ჩემი. აა, კი. აუ, სალტო მართლა გააკეთე, კაი, არ გეტკირე, ხო უკვე დაისვენე რა, ერთი ლუკა, გააკეთე. ის შენი ფეხსაცმელია? კი, გავიხადე სპეციალურად. სპეციალურად თქვენთვის. კაი. მიდი, გეხვეწები, სხვა ერთი შორის გააკეთებსო. არც ერთ კონკურსსაც არ გავუხდია და პირველი მადლობა რომ მადლობა ხო. კი, ძალიან სულ წასყიდს. ლუკა მიდი გააკეთე. საღო. მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. მართლა ნიჭიერი ადამიანი ხარ. ხო და რა ვიცი რა, ანუ მართლა ყველაზე საუკეთესოდ დახარჯული ჩემი 50 ლარია, იმდენი ვიცინე და ისე მომეწონა შენი სალტო რა. აღმოვაჩინე ადამიანი, რომელიც არის თან მემონტაჟე და თან აკეთებს სალტოს. კი. ერთობლად არ მინახავს. კი და ძალიან ლამაზი პატასებია. გადმოგცემთ 50 ლარებს და 150. აუ, მადლობა. აუ. წარმატებები. წარმატებები. ყველა აუ მე ძალიან მომეწონა. აუ ძალიან მე ძალიან მომეწონა. პირველად ჩაწერა იყო, თუმცა რავი, ძალიან ბევრი ვიცინე და ძალიან ხო დაგვიწერათ კომენტარებში, როგორ მოგეწონათ ეს გადაცემა, კი არა ეს პროექტი, შემოატრიალა და მომიგე, თუ შემოატრიალა და მოიგე. რომელი გავა? რავი რომელი შენ. შემოატრიალა და მოიგე. ესე ჯობია რომ იყოს და თუ ვინაც გაქვთ ინტერესი რომ გამოხვიდეთ, მოგწერეთ, გამოდით, რავი, შემოგვატრიალეთ როგორი ხერხითაც გინდათ. ზოგმა იმღერა, ზოგმა სალტო გააკეთა, ზოგმა მინიატურები გააკეთა. ხო. მეტი ზოგი გვაქვს. აუ მე მაგრა გავერთე რა. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ სმარტულების არხი, სპონსორებს ველოდებით, იმიტომ რომ ფიქრობთ რომ ძალიან კარგი სივრცე არის სასპონსოროდ და გემშვიდობებით ერთი კვირით.